უპასუხო პეტიციები ბათუმის აკრებულოში. ხალხის რჩეულები უშუალოდ ანგარიშვალდებულების საზოგადოებასთან არიან, თუმცა მოსახლეობა აქტუალურ საკითხებზე რეაგირებას 6 თვე ელოდება. 6000 ადამიანმა 7 პეტიციით სხვადასხვა საკითხის მოგვარება ითხოვა, თუმცა ხმა არ საიდან, პრობლემა ისევ მწვავე დგას. რატომ არ ესმის აკრებულოს ხალხის ხმა? ლანა ძაძამია არკვევდა. Аэропортის დასახლებაში დამცავღობეებს ავტოსაგზაო შემთხვევების კვალი დღემდე ეტყობა. Ადგილობრივები ტრაგიკულად დასრულებულ შემთხვევებსაც იხსენებენ და პრობლემის გადაჭრის ერთადერთ გზად უკვე წლებია ქუჩაზე სათვალთვალო კამერების და სიჩქარის შემცხვდავი ინფრასტრუქტურის მონტაჟს ასახელებენ. აქ მცხოვრებთა კიდევ ერთ პრობლემას უსახელო ქუჩაზე ცხოვრება წარმოადგენს. Შოდეთ რომ სახელწოდება რომელიც ქუჩა, რა ქვია ამ ქუჩას. აქედან მიმოვალმა, იქ გადახტა და ის გადახტა ამ იმის ზევით რა ქვია ამ ბარდიურს მიხდი ახლა როგორ ის ნელისი სტრაფით დადიან მანქანები და პატრონი არ ყავს და შეკითხვა რომ მივეცით რომ ესე იგი ვია რადარები დააყენეთ და შეკნიშნებია სულ თავრობის გზაო სათავრობო გზაო თავრობა რომელს ემორჩილება საგზაო ნიშნებს გეკითხები კა ეს თავრობისა მაგრამ კაჩინსკი და რომ მოდიხარი გადა ბარიერები არის იქ თავრობა არ გადის მინიჯება კი ბატონო ქუჩის ახლა აქ რო გამოიძახო სასწრაფო დახმარების მანქანა ვთქვა სამედიცინო დახმარებისა ვერ მიუთითებ ზუსტად მისამართს ტაქსით რო ვთქვა გინდოდეს ტაქსის გამოძახება ეს კი გონიოს დასახლება სადაც ფეხით მოსიარულეები ავტომანქანების სავალ ნაწილზე გადაადგილდებიან მიზეზი ის არის რომ გონიოს საჯარო სკოლიდან გონიო აფსაროსის მუზეუმ ნაკრძალამდე ტროტუარი არ არსებობს მოსახლეობა მუნიციპალიტეტს რეაგირებისკენ მოუწოდებს საერთაშორისო ტრასაა პირველ რიგში თავისთავად ყველა მიცის და მეორედ ისაა რომ ბავშვები სკოლიდან გამოდიან და ტროტუარი ნახეთ აბა როგორი ტროტუარია რა წყალი გოულობა კიდე არ გინდა გზაზე გადიან და საერთოდ ზემოდან დადიან ბავშვები ახლა დიდები კი გაევლიან, მაგრამ პატარამ რა ქნას. ამ საკითხებთან ერთად მოსახლეობისთვის აქტუალური კიდევ 5 პეტიციით მიმართა დემოკრატიის ინსტიტუტმა ბათუმის აკრებულოს. ყველაზე მტკივნეულ საკითხებზე ქალაქის წარმომადგენლობით ორგანოს უკვე 6 თვეა რეაგირება არ ქონია. მაშინ როცა არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ხულოს საკრებულოში შეტანილი 5 პეტიციიდან ორი სრულად ორი კი ნაწილობრივ უკვე დაკმაყოფილდა. მესამე სექტორის წარმომადგენლები ბათუმის აკრებულოს მოსახლეობისთვის აქტუალური საკითხების განხილვისკენ მოუწოდებენ. ხოლო დღემდე საკრებულოდან მსვლელობა სამსაკის აღარ მიეცა და პრინციპში დღემდე ასე ვთქვათ ველოდებით ინიციატორების მიწვევა სხდომაზე, სადაც საბოლოო ჯამში უნდა გადაწყდეს ამ პეტიციების ბედი, ანუ იმჯელებს, თუ მიიჩნევენ მიზანშეწონილად თუ არ მიიჩნევენ. ეს არის და ეს და ასე ვთქვათ ძირითადი დროის ფაქტორი და დროის პრობლემა აშკარად გახდა. ბათუმის აკრებულოს იურიდიული განყოფილების უფროსი პეტიციების განხილვის გაჭიანურების ერთ-ერთ მიზეზად მერიის პასიურობას ასახელებს. სულიკო შვენთიძის განმარტებით პეტიციაში მოცემული საკითხების ნაწილი საკრებულოს სხდომაზე განსახილველად წელს. ნაწილი კი მომდევნო წლის პირველ კვარტალში გავა. გამომდინარე იქიდან, რომ საკითხთა უმრავლესობა მიეკუთვნებოდა იმ კატეგორიის საკითხებს, რომელზედაც გადაწყვეტილება საკრებულო ღებულოს მხოლოდ მერიის წარდგინებით და მერიის კომპეტენციას მიეკუთვნებოდა აღნიშნული საკითხების განხილვა. შესაბამისად, ეს პეტიციები გადაეგზავნა მერიას. ამ საკითხებზე შელობა და განხილვა გადაწყვეტილების მიღება მოხდება მათ შორის მაშინ, როდესაც განიხილება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და პრიორიტეტების დოკუმენტი. 6000-მდე ხელმომწერის მიერ ბათუმის აკრებულოში ინიცირებული 7 პეტიციიდან უმეტესობა სწორედ ინფრასტრუქტურული პრობლემების გადაჭრას ეხება.